საქართველომაც ქრისტეს გზაზე ბრძოლით იარა. როგორც იესო წამებული ჯვარზე გამიკრეს, ქართველის გულში რჯული შეცვლა როცა ეწადათ, ცეცხლით, מחვილით ერთიანად პრემა აიკლეს. გმინავდა ჯვარზე საქართველო ტკივილებისგან, სისხლისგან დაცლის ყველა მხრიდან ეხვია მტერი, מחვილით დაჭრეს დააწამეს როგორც სუფალი, მაგრამ ყოველთვის მედგრად იდგა ქართველი ერი. მტრობით დანგრეულს სიყვარულით აგებდნენ ისევ, ქართლის გულიდან აღადგენდნენ ყინწვის თუ წირქოლს, თავკვერის მტევნებს ჩაწურავდნენ კვლავ საწნახელში, სანთლებს ანთებდნენ ტაძრებში და იცხებდნენ მირონს. მრავალჟამიერ სულ გალობდნენ კახთა ლაშქარში, ფიცხელ ბრძოლებში ეძიებდნენ ქრისტესთვის სიკვდილს, სპარსს და ოსმალოს არუშვებდნენ ქართულ მიწაზე, საქართველოსთვის გალომებით იწყებდნენ ჭიდილს. დავით მეოთხე რომ აკურთხეს მეფედ იმერეთს, მის ოქროს გვირგვინს ამშვენებდნენ ალმასის თვლები. დიდგორის ომით საქართველო გადაარჩინა, ნიკოფსიიდან დარუბანდამდე აღმართა ჯვრები. ჯირითობაში არ ყოლიათ არსად ბადალი, რაშების ქროლვით გააოცეს მთელი დუნია, გურულებში ხომ სიყვარულით სავსე გულია, ზღვასავით ღელავ, საყვარელო ჩემო გურია. ღვთისმშობლის კვართმა დაიფაროს ჩემი მამული, ლაქერნის ხატი შეეწიოს მეგრულ კერიებს, დედაჩვილ ბავშვებს როცა უმღერს მეგრულად ნანას, ტკბილი ჰანგები თითქოს უხმობს შვილთან ფერიებს. ნაქარიალაზე რომ გადავალ, სიცოცხლეს მატებს, რაჭავ ჩემი ხარ სიყვარული ჩემი ღვთაება, ლამაზად გაშლი სუფლის ხელზე ჩაგიხუტები, დიდება უფალს, დაილოცო შენი განგება, ღვირში შანჩქერ შეუდგები ცივს და ანკარას, როცა ვიგემებ ლეჩხუმური ღვინის ხავერდებს, მე მაოცებენ მედგრად მდგარი ციხე კოშკები და სალოცავნი საქართველოს ღმერთს რომ ავედრებს, ჯავახეთიდან შემოვიდა ნინო ქრისტესთვის, და სიყვარულით იქადაგა წმინდა ბიბლია, ღვთისადიდებლად მოგალობი ახალგაზრდობა, წმინდა ქალწულის ნატერფაზე კვლავაც ცივლიან. მეფე თამარმა რომ გამოსცნა ქართველთ ლაშქარი, დავარძიიდან გაემართნენ საომრად მტერთან, ბრძოლა მოიგეს ბასიანის ქართველ გმირებმა, არ დაიხევდნენ, ფიცი ჰქონდათ ნათქვამი ღმერთთან. დათოლილ მყინვარ შემოუკრავს ტანზე ნისლები, ღმერთს უკვდავება თაუგია წმინდა სამება, უფალი მეფობს დაიმეფებს მრავალჟამიერ, ხევი სამების საბრძანისად ღმერთმა ინება. თუშფშავ ხევს სულთა უძლეველის პათასამება, ხმლებით ლეწავდა წინაპრების ცათა კარიბჭეს და დაიმკვიდრეს საუკუნო სასუფეველი, სამოთხის გვირგვინს მაცხოვარი ვისაც ანიჭებს. სვანეთის კოშკებს კერძი აწევს თოვლის ზვავები, გაგაოცებენ ჩანჩქერების მთებიდან ვარდნა, არწივითა ფრენა სალყლდეების მწვერვალებისკენ, ლამარიაზე შობის ღამეს ფიფქების ბარდნა, ტაუკლარჯეთის ქართულ მიწას ვენაცვალები, არ დავივიწყებთ არასოდეს იშხანს და ბანას, ოშკი ხახული ისევ მკვიდრა დაღდგება, დაუბრუნდებით სიდიადით თამარის ხანას. სოხუმის ზეცას ფირუზისფერს კვლავაც ვიხილავთ, ზღვის ლურჯ ტალღებში მოლიცლიცე ოქროსფერ სხივებს, მიაფხაზეთის ყველა წმინდა სალოცავს შევთხოვ, შემორიგება აფხაზ ძმებთან, ვანახოთ შვილებს, ლომისის მადლი შეეწიოს ფთილთ ოჯახებს, ლომის ბოკრები გაგვიზარდეთ ჩვენ საქართველოს, ახალგაზრდობა მოეფეროს ქართულ მიწაწყალს, ძლიერი გენი უფრო მეტად რომ გვისახელოს. საინგილოში ყველა ქართველს ვენაცვალები, ყველა ინგილოს შევავედრებ ქურმუხის ტაძარს, სამშობლოს რწმენას და სიყვარულს ვერ ვინ წაგართმევთ, ვერ ჩააქრობენ თქვენს გულებში ანთებულ ხანძარს. დიდაჭარიდან შემოვიდა საქართველოში, წმინდა ანდრია მოციქული ღვთისმშობლის ხატით, მან დააფუძნა სულ პირველად ტაძარი წმინდა, გული გაგვიხსნა სიყვარულით, აგვავსო მადლით, ნუ გადავაქცევთ საქართველოს უქართველებოდ, ერთად დგომისკენ ზარი რეკავს წმინდა სიონის, გარს შემოვერტყათ საქართველოს ყველა კუთხიდან, გარდავისახოთ როგორც მთები კავკასიონის.